შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა თბილისსა და რეგიონებში ნარკოდანაშაულის ბრალდებით 44 ადამიანი დააკავეს. ამოღებულია განსაკუთრებით დიდი ოდენობით სხვადასხვა სახის ნარკოტიკული საშუალება. დაკავებულებს შორის არიან როგორც საქართველოს, ასევე უცხო ქვეყნის მოქალაქეები. სამართალდამცველებმა მოსამართლის განჩინების საფუძველზე რამდენჯერმე განახორციელეს ნარკოტიკული საშუალებების საკონტროლო შესყიდვა და აღნიშნული შესყიდვების სფარული აუდიო-ვიდეო ჩაწერა. პოლიციამ დაკავებულების ავტომობილების პირადი და საცხოვრებელი სახლების ჩხრეკისას, ასევე მათ მიერ მითითებული ადგილებიდან დიდმტკიცებად ამოიღო განსაკუთრებით დიდი ოდენობით სხვადასხვა სახის ნარკოტიკული საშუალება. საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ამოღებულია ნარკოტიკული საშუალებების დაფასებისთვის საჭირო მასალები, წებოვანი ლენტები და ელექტროსასწორები, ხოლო ერთ-ერთი დაკავებულისგან ამოღებულია ცეცხლსასროლი იარაღი. გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 260 კვარტა, 19-260 ტერცია და 260 ტერცია მუხლებით მიმდინარეობს, რაც სასჯელის ზომად 20 წლამდე ან უბადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს.